და დამცინითო ამასო ძალიან ცუდად გააკეთებთო, ეს წინა რევოლუციის პერიოდია, მაგრამ თქვენ ნახავთო, თქვენ მაშინ რუსეთისკენ იხედებით, მაშინაც უთხრა ესეთი რაღაც, მაგრამ დამიჯერეთო რა, ჩვენი ბედი და ჩვენი ყველაფერი არის საქართველოში და ძალიან მალე გარდაიცვალა, თებერვალში გარდაიცვალა ეს ადამიანი და მართლა ესეთი ამბები მოხდა. ხშირად არ უსმენენ და არ უყურებენ იმას. კი, მიუღებელია სტერეოტიპებს, ვერ ამსხვრებს იმ წუთში. და ასევე შემიძლია გავიხსენო სელიმ ხიმშიაშვილი. სელიმ ხიმშიაშვილი. რომელმაც პირდაპირ განაცხადა, მოდი, ჩვენ დაპყრობილი ვართ ამდენი ხანი ოსმალეთის მიერ, ხო? და მოდი გავატაროთ რუსეთ-თურქეთის ომებზე ლაპარაკი. გავატაროთ რუსეთი სამცხე-ჯავახეთზე და თუ რუსეთი მოიგებს, აჭარა დაბრუნდება საქართველოსთანო. და თავი მოკვეთეს, რა თქმა უნდა, ოსმალებმა თავი მოკვეთეს, მაგრამ ან თქვა მე თავს მოკვეთ, მაგრამ იცოდეთ, ეს მაინც მოხდება. და ეს და 63 წლის მერე და მე ჩემ მემკვიდრეებს უტოვებ ამასო. და 63 წელი დაჭირდა იმას, ვის გამოც ეს კაცი შეეწირა. ანუ არის პოლიტიკოსი, რომელიც უფრო მეცხედავს და წლებით და გნებად 20 წლით ადრეც ვიდრე რიგითი მოქალაქე და ეს რიგითი მოქალაქე მას ლანძღავს. აი ეხლა, აი თქვენ მითხარით. ბევრი საყვედურიც მიიღო, ბევრად გალანძღეს თქვენი ლიდერი, რატო წავიდა, რატო მიცა ეს ინტერვიუ. ეხლა დამთავრდა უკრაინა რუსეთის ესეთი შეხვედრა და დაუკლო ფასი გაზზე და უკრაინა ჩავიდა, ძალიან კარგად ესაუბრება იმას, ვინც ყირი მიწაართვა და ვინც აი ესეთი ამბავია დონეს. აი რა გჭირს ჩვენ, ბატონო გიგა? გნება დიპლომატიურად მიპასუხეთ, გნება არადიპლომატიურად. კიდევ ერთხელ ვამბობ, საზოგადოებას საერთოდ რაც ჭირს, რაც გჭირს ჩვენ, ცოტა სუსტრაფები ვართ და წლების მანძილზე ეს მარტო დღევანდელ ხელისუფლებას და დღევანდელ სიტუაციას არ ეხება, შევეჩვია ჩვენ, შესაძლებელია შეგვაჩვიეს კიდე ჩვენმა მეგობრებმა სტერეოტიპულ პოლიტიკურ აზროვნებას. რომ ვერ დაამსხვრიო. ხო, რომ ვერ დაამსხვრიო, ესე იგი, დემოკრატია ზოგიერთს მიაჩნია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მისაღებად და დემოკრატი ხარ თუ კი ითვალისწინებ მის აზრს, მაგრამ როგორც კი ეთყვი, რომ იცი მე არ გეთანხმები ამ პოსტულატებში, ამ დებულებებში, ამ არგუმენტებში, ჩვენ ქვეყანას განვითარების ცოტა სხვა გზა აქვს. შვეიცარია არ არის საქართველო, ისე როგორც აზერბაიჯანი არ არის საქართველო. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი გენერალური ხაზი ვთქვით თავიდანვე, რომ ჩვენ ზოგად საკაცობრიო ცივილიზაციის ნაწილი ვარ და დასავლურეთ, მაგრამ აი ეს кайფსაც უყვარს უხედა გააგზავნეთ ცივილიზაცია. სხვა აზრიც გვაქვს ჩვენ, ხო? გისმენთ? გისმენთ? გამარჯობა, ოქს ეთერში ვა? ეთერში ვიტანდებით. გამარჯობა, ნუგზარი ყუბულაო იორგის ძე. ესე მე დაგიწყებთ რომ ან ძალიან ვაფასებ თქვენ ტელევიზიას. ძალიან პროდუქტიულად ვუშაობთ და ერთ შედარება მინდა გავაკეთო რა. მოკლედ ნოემბერში გამოვიდა ერთი ძალიან კარგი ფილმი. ინტერსტელარ თუ გაგიათ. და ჩემი შვილიშვილებიც ყავდა რა წაყვანილი, აკო და ვანო. ნუ ხა გრძელი ფილმია, ყველაფერს არ მოყვი, მაგრამ დასრულებისას არის ერთი ასეთი მომენტი რა. мама ჩავარდება 4 განზომილებიან ტეზარაქტში და ციგნების თაროს უკვე ლევიტინებს და ესე იგი თავის შვილთან ცდილობს კომუნიკაციის დამყარებას, ხო და ვერ ამყარებს რა. და ხო და ამ мамას უნდა მონაცემების გადაცემა, ვერ გადასცემს რა და კომუნიკაციას ვერ ამყარებს. ხო და ბოლოს ესე იგი გრავიტაციის საშუალებით დაუკავშირდება და ყველა ბედნიერები იქნება. უკეთ იმის თქვა მინდა რომ ეს мама ვართ ხალხი, ეს შვილი არის მთავრობა და თქვენ ხართ სწორედ ის გრავიტაცია, რომლის საშუალებითაც ჩვენი ხმა მთავრობის ყურწყვება და მალოთ. მადლობთ. მადლობთ და ბატონო გიგლა, აი ზუსტად ეგ მინდა თქვა, იმიტომ რომ აი გამომდინარე იქიდან რომ თქვენ ძალიან განათლებული ნუ პროფესორი საქართველოს ხალხი, მე მგონი ჩემს გარდა ყველა, მაგრამ თქვენ ხართ ნამდვილი პროფესორი. არა, ნამდვილი პრო, არა, მე რა რო წიგნებს ვწერა, პროფესორმა შეიძლება არ დაძებ. თქვენ მართლა ძალიან ცნობილი ოჯახის, ცნობილი პროფესორის, აკადემიკოსი ვძანდებით და თქვენ თვითონ ძალიან ცნობილი პროფესორი ვძანდებით, მაგრამ მე ხა თქვენ გეკითხებით არა მხოლოდ იმიტომ რომ თქვენ პროფესორი ხართ და თქვა რაღაც კარგი ნაშრომები გაქვთ, არამედ იმიტომ რომ თქვენ რითიც დავიწყე, იყავით ავღანეთში. იცით სირია და მთელი აღმოსავლეთი და ეს ერთი პლუსია რო აქედან ცოცხალმა გაასწარით მთელი აღმოსავლეთი შეისწავლეთ. პლუს სამცხე-ჯავახეთი და პლუს არმენოლოგი ბრძანდებით, ხო? და პლუს აი ამ
ფორმატში თუ შეგიძლია გითხრათ, სად არის ჩვენი სიმშვიდის გამოსავალი? თუ შეიძლება გითხრათ, აი ძალიან რთულ კითხვას გისაუბრეთ და დროც შეიძლება იმდენი არ არის, მაგრამ მაინც. ეხლა უცბად გამახსენდა დავით გურამიშვილი, ძალიან მიყვარს და უდიდესი პოეტია ჩემი ქება, მას რა სჭირდება, მას აქვს ესეთი ფრაზა: ქარი ქრის და აფრა აშლით, ვარ ხომალდი ზღვას შერთულიო. ესე იგი, საქართველო ესეა, ხომალდი ზღვას შერთულიო. არის ყველგან ქარიშხალი. სირიაში ქარიშხალია, აქვე ახლოს ქარიშხალია, ტერიტორიები დაკარგული გვაქვს, ყველას პრეტენზია აქვს. 21 საუკუნეს რომ თავითავანებოთ, მეოცე საუკუნის პირველი წლებიდან სულ რაღაცას ვკარგავთ. საქართველოს ტერიტორია არ ჩამოუყვები უამრავს და არა მხოლოდ ჩრდილოეთის მიმართულებით. ძალიან რბილად ვამბობ ამას. კი. ამიტომ ჩვენ უნდა კეთილი მეზობლები. კი, რა თქმა უნდა და ამიტომ ესე იგი გაკვეთილები უნდა ჩვენ ვისწავლოთ ისტორიიდან და პოლიტიკაში ემოციები მიტინგზე კარგია, აიყოლიებ თქვა საზოგადოებას, ხალხშელმა მოეწონოს, მაგრამ ციტეს ეს წორხაზობრივი სტერეოტიპული აზროვნება და პლუს ემოციები არაფრად არ ვარგა. ამიტომ უბრუნდებით ისევ იმას, რომ აუცილებელია, გინდა თუ არ გინდა, საუბარი და პრობლემატიკის მოგვარებაზე მუშაობის დაწყება იმ ქვეყანასთან, რომელთანაც ტერიტორიული პრობლემები გაქვს, შეიძლება გამოიყენო შენი მეგობარი ქვეყნების და აუცილებელია ასევე აფხაზებთან და ოსებთან საუბარი. აქამდე ხელისუფლება ერთ წელიწადში მიდის არჩევნებში, მეტი არა ჩემიტერი, ასეთი ფორმით და ასეთი ეს ეკლექტიკური ჯგუფი ასეთი ფორმით მოვიდეს, მაგრამ ერთი შეხვედრა ვერ მოახერხეს. ეხლა სადღაც თუ ევროპაში ბოდიშით და სულწერტილთან გადაიკვეთებიან, შემთხვევაში მიესალმებიან და გაიქცევიან, ეს შეხვედრა არაა. მეუბრუნდები ისე ჩვენი პოლიტიკური ლიდერის წასვლას, მიდის და ამბობს, რომ იქ არის მზადყოფნა იმისი, რომ უმაღლეს დონეზე დაიგეგმოს ოფიციალურ დონეზე. ჩვენ ხომ პარლამენტს გარე ოპოზიცია ვარ, ჩვენ ხომ ბერკეტები, სახელისუფლება არა გვაქვს, დაიწყოს ამ თემებზე საუბარი ეტაპობრივად, შეიძლება ტოლვილების დაბრუნება, შეიძლება სხვადასხვა. და მე კიდევ მეორეა, აი კიდევ გავამბობთ, თუ კი იტყვი, რომ რავალ ვექტორული უნდა იყოს საქართველოს პოლიტიკა, იმიტომ რომ ქვეყნისთვის თავარი არა მეგობრები ზოგადად ფრაზების ძახილი, არამედ ქვეყნისთვის თავარია ინტერესები. ჩვენთვის თავარია ინტერესები. ამ ქედაუნ ამოვიდა, როდესაც ვამბობ ჩვენ, ეხლა ერთი 6 თვის წინ პირველად სხვათაშორის ქართულ პოლიტიკურ სპექტში გერმანიის მაგალითი გავაანალიზეთ ჩვენ. ეხლა ბალტიისპირეთში რომ ჩასული იყო თავდაცვის ის რო შეახსენეს, რომ აი რატომო შეიძლება ტერიტორიებს დაკარგულიც კი, როგორც გერმანია გახდა ნატოს წევრიო, ასე გახდეს საქართველოს და უცბად აყვნენ. როგორ საქართველოსში ვინც აყვა მაგას მიიტყვი, მაგრამ ეხლა ზარს უპასუხოთ, იმიტომ რომ ვინც აყვნენ, ცოტა ჭკვიანად უნდა იყვნენ. უნდა იყვნენ. გისმენთ? ალო. გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. აი მაინტერესებს რა, თქვენი სტუმრის ლიდერი 25 წელი როზის პარლამენტში რა გააკეთა, რა მიწები დააბრუნა? სააკაშვილი რო 20% ბურჯანაძესთან ჩააბარა სააკაშვილს და გაიქცა, ეხლა თქვენი ლიდერი მოღალატე ბურჯანაძე კიდე 40% აპირებს პუტინს რო აჩუკოს და შენ კიდე ზიხარ და აფხაზეთზე ლაპარაკობ, შენ მოღალატე თუ შენი. ეხლა მომისმინეთ უკაცრავად ერთი წუთით, მე ვატყობ რომ თქვენი განწყობა არის ძალიან, მოდი ესე ვთქვათ, არაეთიკური, ყველაფერსო თავი დავანებოთ და ეხლა თქვენ თუ გიყვართ რომელიმე პოლიტიკური ლიდერი, ეს თქვენი პრობლემაა და თქვენი საქმეა, მაგრამ მე გატყობთ იმასაც, რომ თქვენ ერთ-ერთი ჩვენი სამეზობლოდან ბრძანდებით და საკმაოდ კარგად მივხვდი ამაში, მაგრამ კიდე გეუბნებით, რომ ეს მეთოდი, აი ესეთი ფუდ რაღაცა, ხო? და სხვადასხვის ქართულში, აი ეს გაგზელება, რასაც ჩვენ საუბრობდით. სხვადასხვის ქართულში არის ესეთი, ხო, თვალიერ ეცესო, ფუი ფუის რო იძახეთ. ხო იცი? ახლა სვანებს ეწყინათ, ფუი ლამარიოდი შეურაცხო, არა. აი პატარა ბავში რო ანგელოზი ლამაზი ხდეს, ორი თვალიერ ეცესო რა და აი მოგეთ გავაგზავნოთ იმაზე, რომ ჩვენ რა გვეშველება იმისკენ, რომ წავიდეთ. და ამიტომ აზრი გამიწყდა, ესე რასაც საუბრობდი. ამიტომ ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია აუცილებლად. და მუშაობა ამისათვის დასაწყები. და როდესაც ჩვენ თავაზობთ ხელისუფლებას, რომ გადადგას ნაბიჯები, ოღონდ უკვე ოფიციალურ დონეზე, მათგან სრული დუმილია.
აი ავიღოთ, ახლა ავიღოთ სირის მაგალითი, შეგვიძლია უმძიმესი მდგომარეობა. თელი მსოფლიო იკრიბება, მოწონთ თუ არა ერთმანეთი. მოწონთ თუ არა ერთმანეთი. ერთმანეთს არ ურეკავდნენ, მაგრამ შეხვედრაც მოხდა საგარეო მინისტრის ლავროვის და სახელმწიფო მდივნის კერის შეთანხმებაც მოხდა რა თელიქ საკითხებზე და სიტუაციის მიხედვით როგორ გამოიყენა ჩვენმა ჩრდილოელმა მეზობელმა ეს სამიტი ხომ გასაგებია. ამ დროს გამოდის მერკელი და ამბობს რომ არ შეიძლება რომ რუსეთი გაერიყოს, რომ სირიის პრობლემის მოგვარება მის გარეშე არ შეიძლება. ამ დროს გამოდის ნატოს გენერალ მდივანი და ამბობს რომ ეს სანქციები, ეს ფორმა არ არის გამართლებული, იმიტომ რომ აღმოსავლეთის, ახლო აღმოსავლეთის საკითხს და არა მხოლოდ ჩვენ ვერ გადავწყვიტავთ ესეთ ლოკალურ გარემოში და გჭირდება ჩვენ ხარდაჭერა და გაერთიანება. თუ ისინი, როდესაც არიან სერიოზულად დაპირისპირებულები, ახერხებენ საუბარს, თუ უკრაინის პრეზიდენტი ახერხებს საუბარს, თუ კი შეიძლება მინსკის შეთანხმებისას ლუგანსკის და დონესკის წარმომადგენლები შეხვდნენ კიევის წარმომადგენლებს და იყო საუბარი თემატიკაზე, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე და სხვა ყირიმის გამოკლებით. ამაზე ჯერ საუბარი არა. რატომ არ შეიძლება რომ ჩვენ დავიწყოთ ეს თემატიკა? რატომ არ შეიძლება რომ ჩვენ უფრო ღრმად განვიხილოთ ეს საკითხები, მაგრამ ეს არ მომიდგენია ეხლა ესეთი ხალხი უკრაინაში რო იყოს და გაზთან დაკავშირებით რუსეთში რო წავიდნენ მოსალაპარაკებლად და ფასიც რო დაუკლო ტერმა უკრაინას, ხო? წარმომიდგენია ესენი იქ რას იზავდნენ რა? რატომ ჩავიდნენ, რისთვის ჩავიდნენ? კიდე გაი უკრაინელები არ ეკითხებიან, ხო? ჩვენ ზოგიერთ ხალხს და ჩვენ კი არა, ილია ჭავჭავაძე რო ჩადიოდა რუსეთის დუმის დეპუტატი იყო, ილია ჭავჭავაძე. კი. უდიდესი კაცი და რა ვიცი, ტრიბუნა მჭირდებაო, აბავის როგორ გავაგებინო? ტრიბუნას მჭირდებაო და საქმესაც აკეთებდა, სხვათაში ილია ჭავჭავაძე იყო პირველი, რომელმაც თელევრაზიულ სივრცეში სიკვდილის დაჟის წინააღმდეგ რუსეთის დუმაში გააჟღერა სტენოგრაფიული ჩანაწერი.